გოგი ვნახე მუშინ. გოგი. თავისთან მაწყებინებს სამსახურს, მაგრამ რა ვქნა არ ვიცი. თეიმურაზი მეუბნება არ გინდაო, მაგრამ არ მინდა ეს. მაგრამ გოგო ეს მინდა მივეხმარო. რამდენი წელია მაგათ კისერზეა ყველაფერი. მოინანია შენთან? გადმოდგა ნაბიჯი? მაგის საქმე შენ თავზე აიღე. 14 წელი იჯექი. ვიცი. ხო, აბა სხვანაირად როგორ, მაგრამ იქიდან აქეთ? ან ის ბიზნესი, ის ფული საიდან აქვს? ნუ ეგეც ვიცი. რაც მაშინ მოასწრო, მიითვისა და აი აი აი. ერთხელ მაინც მოსულა შენთან ციხეში. მერე დაჩემს ხომ მიგზავნი? მოსულა? ხო იცი რომ მარტო შენ დადიან? ნუ? ეხა მაგას უფრო ძმაკაცივით მეუბნები ვიდრე ბერე. აბა როგორ სხვანაირად?